მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის გაიშლება ტარო. Ну, ერთგვარი ეხლა რომ ვეძახით, ტოქსიური ურთიერთობა. Ურთიერთობა, რომელიც გაცლით ენერგიას. Ეს იქნება საჯარო გაშლა და თქვენთვის გაიშლება ჯეინ ოსტინის ტარო. Ნახოთ აბა, ხუთ პოზიციად გაიშლება ტარო, ხუთ პოზიციად. Პირველი შეკითხვა იქნება, როგორ ხედავთ ეხლა თქვენ თქვენს ურთიერთობას, როგორ ხედავთ ამ ურთიერთობაში? Ჯერ ავჩეხო დასთან. Როგორ ხედავთ ეხლა? Ნახოთ. Პირველი. Ანუ პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ ეხლა? Საუბრობთ ურთიერთობაზე, რომელიც გაცლით ენერგიას. Ну, ნერვიულობთ, რაღაცა კითხვის ნიშნებია, გეშინიათ რომ არ წავიდეს თქვენგან და ასე შემდეგ. Შეიძლება დაპაუზებულიც იყოს ეს ურთიერთობა და ელოდებით როდის დაბრუნდება. Ну, რაღაც ესეთი რაღაცა. Მეორე, კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში. Შევხედოთ, რა კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში. Მესამე, მისი გრძნობები. Მისი გრძნობები. მეოთხე, დარჩეთ თუ გახვიდეთ. მეხუთე, რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? რას მოგიტანთ ეს ურთიერთობა? პირველი, როგორ ხედავთ ეხლა თქვენ ამ ურთიერთობაში? Ნახოთ. Ნახეთ რა სიტუაცია. ორიანის კვერთხები, რომ ვერ გადაგიწყვეტიათ. ხო, მართლა თავიდანვე დამავიწყდა, მეთქვა, გაშლა ეხება მხოლოდ ქალბატონებს. ქალბატონებისთვის არის ეს გაშლა. აქ ჩანს ურთიერთობა, ინტელიგენტური, ინტელექტუალური, როცა ერთმანეთს უფრთხილდებით, ნუ რაღაცნაირად, რას ფიქრობს, რას გრძნობს, აი ერთმანეთს თვალებში აკვირდებით პირდაპირ და თვალებიდან კითხულობთ მის გრძნობებს. Mis გრძნობებს, ორიანის კვერთხები ჩანს, რაღაც ნაბიჯის გადადგმა გიჭირთ, ნაბიჯის გადადგმას ვერ ბედავთ, მისკენ. Იქნებ, იცით რა არის, ეჭვები გაქვთ, არ ხართ დარწმუნებული მის გრძნობებში, აი ესეც არის. მეორე, კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში, აბა შევხედოთ, რა კითხვის ნიშნები ამ ურთიერთობაში? ორიანის თასები, კითხვის ნიშნები არის გრძნობებთან დაკავშირებით. Თქვენ არ ხართ დარწმუნებული, რომ მასაც აქვს გრძნობები თქვენს მიმართ. Ორი ადამიანი, ორი არის ორი ადამიანის ურთიერთობა. Აბა მოდით ამ გრძნობებთან დაკავშირებით შევეკითხოთ. და ამოვიდა კიდევაც ეს პიროვნება. ეს პიროვნება არის ჩემი საყვარელი არგანი, ძალიან კარგი კაცი. Კარგი მეოჯახე, აი რო იყვნენ ოჯახის ბურჯი, ძალიან კარგი მეუღლე, კარგი мама, კარგი ბაბუა და ასე შემდეგ. Მოკლედ ამ პიროვნებას ყველაფერი უნდა თავისი ოჯახისთვის და საკმაოდ სერიოზული ადამიანია და ვისაც ასეთი ადამიანი, ასეთი მამაკაცი შეუყვარდება და იქნება ეს მამაკაცი მისი მეუღლე, მეორე ნახევარი შეიძლება ითქვას ის ქალბატონი, იქნება ბედნიერი. მესამე, მისი გრძნობები. Მისი გრძნობები, ათიანის მონეტები. Რაც შეეხება მის გრძნობებს, ათიანის მონეტები, შეგიძლიათ ნახოთ ტაროში, რასაც ნიშნავს ათიანის მონეტები. ათიანის მონეტები ეს არის მაღალი არკანი, დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი არკანი ათიანის მონეტები და დაკავშირებულია გრძნობებთან, სერიოზულ დამოკიდებულებასთან, თქვენთან. სერიოზული მიზნები აქვს ამ ადამიანს თქვენთან, თქვენთან მიმართებაში. ასე რომ რაღაცა კითხვის ნიშნები რო გაქვთ, აბა რას ფიქრობს თქვენზე და ასე შემდეგ, აი ამ არკანის მიხედვით დარწმუნებული იყავით, რომ მას აქვს გრძნობები. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ქალბატონებისთვის და რა თქმა უნდა გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეს ასრულდება თქვენთან მიმართებაში, რამდენადაც საჯაროა. Da, ეს არ აქვია. Ну, თქვენ თვითონ შეხედავთ სიტუაციას. თქვენ უკვე გეცოდინებათ ამაზე პასუხი. ყველაფერზე თქვენ გაქვთ უკვე პასუხი. მეოთხე, დარჩეთ თუ გახვიდეთ.
am urtier tobi din abam nahot, dar ce tu gahvidet, ai zusta damaze picrobt tuen. Egipt gzas, egipt gamus savals, rucur moikce, sa cutar tau segit hebit. Situația ugur debit rucur moikce, rirstuara sa damian irum davce am urtier tobaje, rirce mugargo, rirs am urtier tobaje tueni dar cena. Tueni knebit bedinieri kali, ai am sedi mama gazis helshi. Mehute. Ras mogitant es urtiertoba. Ras mogitant es urtiertoba. Es urtiertoba mogitant uzrunvel tschovrebas, harmonizirebul, as if quat urtiertoba siqvaruli, romantiuli siqvaruli, gageba urtiert gageba, sachukrebi, saqvareli meoghlisgan da ase shemdeg tven iknebit zvirpasi kali, ganumeurebeli kali, mistvis. Modit șevec i tot echlec i dev damat ebit misi grznobe bi aichle razat espirovne pe ganistis fens mimart. Samianis hmlebiamovita, nahet? Ai, Samianis hmlebiamovita. Espirovne pe ganistis imasrom man verset zlo dagana hot tkvent avisi siguarul da grznobe bi. Damaze nervi ulops. Ai sari, mediare per emoție, emoții uri arganiamovita. Da, tkven rom gaixnat upro kargi ikneba rom agrznobinot am pironebas tkveni uradgeba tkven tsqom ginda amurtiertobashi shesla modit nakhot ras girchevt tkven da ro aba shevekitkhot ras girchevt ak amovida ai eseti argani khom gindodat ai ak chans kali romelits elodeboda bets khom elodebit bets bedits mosula ase rom ეს ისეთი სიტუაცია თქვენ ცხოვრებაში, რომ თქვენ ზია დამოკიდებული რამდენად გამოიყენებთ ამ პერსპექტივას, ამ შანსს. თქვენ თუ ზურგში აქცევთ, თქვენ დაკარგავთ ბედს. Კიდევ გეუბნებით, ძალიან სერიოზულ ბედს დაკარგავთ. ამიტომ ჭკვიანად იყავით. Აბა ვნახოთ, რას მოგიტანთ, არა, რას მოგიტანთ, უკვე ვუპასუხეთ ამას. Მისთვის, როგორი ქალბატონი ხართ, მის თვალში. Mim din areu sajaru gajla kalbatonevistuiz. Raz mogitant ara, mistuiz, rugori kalbatoni khart. Mist falshi, rugori kalbatoni khart, abam nakhod. Ai eseti kalbatoni khart. Moțgenili, morțhvi, emoțiuri, sheqvarebuli. Ai rugori tschatia, zustat, ai aseti. Moțgenili. Gaurkvelobashi mqopi. Ai iseti gogo khart tken mis tvalshi. Raz girchevt tken samqaro ai am gogos, ai am moridebul morzkh gogos, raz girchevt samqaro. Ise minda gitkhrat rom vigatsa kalbatonia romelits shurit dgas da tstilobs rom shegishalot kheli ai am bednierebashi. Amiton zalyan vtkhilat iqavit. Rom șansi arda cargot, e zvirpasi șansi, heliden arga ușat. Vigaza kalbatoni ețdeba, rom ceașalos e sakme. Mesame pirovneba șans. Nahotaba am pirovnebis, am mesame pirovnebis, mondomeba, muhti. Nahot, ramdenat zlieria misies negativuri muhti, romelits mimartulia tkveni urtiertobis gabuchebisken, zalyan didi. Zalyan didia es muhti. Ragats informatsieebs atrialebs es adamiani, mi aks informatsia ai am mamakatsdan, da asetnairat unda am urtiertobis gabucheba, magram verapers verizavs minda gitkhrat. Verapers verizavs, imitom rom uzis monetebi tsamovida. Uzis monetebi, romelits ari gamarjveba ai am urtiertobashi, tkveni gamarjvebit dagvirgvindeba. Da modit shevekitkhot tkveni daojakhebis perspektiva. Tkveni daojakhebis perspektiva. Ak imdeni kargi karti amovighe me rom mingoni jobia, rom tsalke amovigo am shekitkhvaze. Da ochakhebis perspektiva isedats gamochnda modit sva formulirebit davsvav tkveni ertat opna ert ojakhat
Ce vei găti hot tot când ești o jachet opne, ce curcans. A tkveni chanapikri da saertot mevpikrop rom tkvenganz amovida es urtiertoba imitom rom tkven mshvildosani khart ai tkveni mizani a tkveni tkvens mier gastrolema isarma pirdapir mizanshi miagtsia anu tkveni rcheuli zusti archevania tkventvis ai zusti morgebuli archevania vints gindodat zustat isaris nakhot rogorts bedi rogorts chans nakhet perspectiva, zustat am perspectiva ze sau propriu, es perspectiva helden arună gaușvat, es aris tkveni perspectiva. Gastrolili isari pirdapir mizanshia mokhvetrili da es mizani aris tkveni betnierebis momtani da perspectiva, rom iqot betnieri am adamiantan. Ai nakhet. Rvianis kvertkhebi. Shegizliat amas gadauqot surati. Gadaakhviot video da tavidan uqurot, es aris gashla kalbatonebistvis, kholot. Gamoqvadet tkveni madlieba videos kvemot da like-et da atskapet. Titoli tkveni moqoneba, titoli tkveni like-it zalyan mishnovania pirveli rikshi tkventvis, chemtvis, tarostvis da tarosartis tsarmateba ganvitarebistvis. Rats sheikhleba personalura taros kartis gashlis surveltatvis shegaxsenet chems telefonis nomers 599577343. Vimeorep 599577343. Damireket damemesijet davtka dros sarta tkentvis gavshalot taro. Tkensave shegitkhvebze tkenive chartulobit. Tkven am informatsiit iknebit gaptkhilebuli anu sheiaragebuli. Magram kidev da kidev gaptkhilebt ro nu ese rceva, rcevis sahit, rom fanatikurat nu daugerebt taros, da nu agept tkvens chovrebas ai am informatsiaze, ramdenats maints tkveni gonebit da tkveni jkuit imarteba tkveni chovreba. Asulm gamoiqenet taros informatsia mkholot ragatsa mititebebis, ai ragatsa pozitiuri ganzqobis shesakmnelat da asis shemdeg. Minda gisurot jamrteloba, bedniereba, kargat qopna da khtis shezevna konodet. Mama va să-i